25 ჯულფანი ჩაგვერთვება. აი, ჩვენი ფლორა ფაუნის დედოფალი ჩაგვერთვება. ეხა დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ნინო. დილამშვიდობის მაკო ჩელე მივესალმები სრულიად საქართველოს. მე შეგახსენებთ, ვიმყოფები GDS-ის საზაფხულო სტუდიიდან მივესალმები და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან Flower Rooms-ის დიზაინერები ნათია და თაკო, ვინც ახლა შემოგვეთ რომ იცოდნენ. მოკლედ, როგორც შეგვიდით დაუბრუნდით, ესე ლამაზად დაგიბრუნდით და ნათიასგან დავიწყებ. ნათია მოგვიყვება და გააფორმებს თქვენთან ერთად საქორწილო თაიგულს. აბა ნათია, ახლა უკვე როგორც წინა ჩართვაში შეკპირდით, დავიწყოთ დედოფლო თაიგულის გაფორმება და თითქმის უკვე ბოლო შტრიხებზე ვართ მისული და ვასრულებთ. გამოყენებულია ძირითადად ჰოლანდიური ყვავილი, როგორც აღნიშნეთ წინა შეხვედრაში, ჩვენ ჰოლანდიურ მასალას ყვავილზე მცენარებზე მუშაობთ. ვარდი ქრიზანთემა წინწკალა, გაკეთებულია დეკორატიულ სტილში, რაც არის ძალიან დახვეწილი, სადა. გამოყენებულია მაქმანი, გასალამაზებლად მოსართავად თვლები და რა ვიცი, არ არსებობს ალბათ ადამიანი, რომელსაც ეს არ უნდა მოეწონოს, რადგან არის ისეთ ფერებში სპეციალურად ახლა გადაწყვეტილი, რომ ნეიტრალური და ნებისმიერი ადამიანი. ნათია, ვერ მომიტმინეთ ჩაგეჭირი ლაპარაკი. იცი მაინტერესებს, ანუ ეს თქვენ როდესაც მოდის ქორწილი, მაგრამ მე გავთხოვდი და მოვედი თქვენთან. ჯერ საქორწილო მაინტერესებს, რომ აი მოვედი თქვენთან და გითხარით, რომ მინდა თაიგული ლამაზი. თქვენ მე მირჩევთ თუ ჩემ დიზაინს გაითვალისწინებთ თუ ეს როგორ ხდება? ანუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ შენს ნიშნებს, რა თქმა უნდა, ყვავილთან დაკავშირებით, ფერთან დაკავშირებით და ამის შემდეგ უკვე მე შემიძლია შენ რაღაც შემოგთავაზო ჩემი ფლორისტული გამოცდილებიდან. ეხა შენ გაითვალისწინებ თუ არა კლიენტი, ეს უკვე მასზეა დამოკიდებული. მოდი ნათია, შენ სანამ ამ ბოლომდე დაასრულე და მანამდე მე თაკოსთან გადავინაცვლებ, თაკო დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. აი ამ თაიგულზე აი ეს მივაშტე, იმიტომ რომ ისეთი სილამაზეა, რომ მინდა მითხრა, მაინტერესებს რა არის და როგორ არის გაკეთებული. ეს სიურპრიზი გავაკეთეთ მაყურებლებისთვის, გავაკეთეთ ბიზნეს შეხვედრისთვის. თან მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. ბიზნეს შეხვედრისთვის გვაქვს გაკეთებული კომპოზიცია, რომელიც გავაკეთეთ ჰოლანდიური ვარდები და ეხა გაჩვენებთ ძალიან მარტივად კეთება და როგორ გავაკეთეთ. ამისთვის ჩვენ დაგჭირდა აი ესეთი ღრუბელი, ფლორისტული ღრუბელი. აი რაზეც არის შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი არის, აიღებს გამოიყურება ნამდვილად. ეს ან აკადემიური თავაბა ძალიან სადა, ზუსტად ისეთი როგორიც უნდა იყოს ივენთებზე, ბიზნეს ივენთებზე. აი ეს ფლორისტული ღრუბელი შემდეგ წყალში უნდა ჩავდოთ, სველდება, შემდეგ ფუთავ და ვამაგრებ ზედ აი ეს ლამაზ ვარდებს და სულ ეს არის გამოვიდა ჩვენი. ან მე ძალიან მარტივია, ხო? ძალიან მარტივია, კი. ძალიან ადვილად გასაკეთებია. და ეს ანუ თქვენ და როგორი იძირება წყალში ნე. ჩვენ კიდე უნდა თქვათ აქვე, რომ ჩვენ მაღაზიას აქვს განსაკუთრებული შეთავაზება ისთვის, კი, საქართველოში არავის არ აქვს შეთავაზება. ჩვენ თავაზობთ მებაღეობას, ბაღის მოვლასაც, ყავს სპეციალურად მებაღე ამ საქართველოს და ნებისმიერ სრულას შეგძლიათ მოგვაკითხოთ ჩვენთან მაღაზიაში და თქვენს ბოხს მოვლით არაჩვეულებრივად. იცი მაინტერესო, ეს გვირგვინი როგორ გააკეთეთ? ეს დაწნის ტექნიკით გავაკეთეთ, ძალიან ადვილად კეთება. თავარია ყვავილები, თოკი და ეს ერთმანეთში უნდა გადავაკვანძოთ და всё, ეს არის სულ. მაინტერესებს, აი გაზაფხულის ბოლოა უკვე, მთავრდება გაზაფხული და რა ყვავილებს თავაზობთ მომხმარებელს? ჩვენ შეზღუდული ყვავილებში არ ვართ, როგორც წინა ჩათვაში აღნიშნეთ, ჰოლანდიური ყვავილები გვაქვს, ნებისმიერი სურვილი შეგვიძლია დავაკმაყოფილებთ ნებისმიერ დროს. არანაირი პრობლემა არ გვაქვს ამის დაკავშირებით. თუმცა მაინტერესებს, თუ შეგვიძლია ეხლა თუ არის საშუალება, რომ აი ესეთი ამის კეთების პროცესი რომ აჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. აი ეხლა ვე. ანუ თუ გაქვთ ესეთი თაი, აი მსგავსი, ეს არის ვარდები, ხო, ჩვეულებრივი? კი. ეხლა გაჩვენებთ, აი უბრალოდ შეგვიძლია რომ ამოვიღოთ ეს ვარდები. ეს რომელია? ეს გვირილებია. ისეთია როგორიც გაქვთ თავზე თქვენ ეხლა. თავზე როგორიც მაქვს ესეთია? ეს ფერით არის განსხვავებული, ის ფერია, ეს თეთრი გვერდია. ხო, აი, იმიტომ რა ინტერესებს, მე მგონი ეს სახლის პროცესი შეიძლება რომ გავაკეთოთ. კი, ანუ როგორც უკვე აღნიშნეთ, აი ეს ოაზისი, რომელიც ეხლა ფლად დასრულებული ბოლომდე არ არის, აი ეს სულდება დაახლოებით. ამ ოაზისის შეძენა შეიძლება. კი, ფლორისტულ მაღაზიებში იყიდება თავისუფლად, შეგიძლიათ შეიძინოთ. შემდეგ ვიღებთ ამ ოაზის, ფუთავთ აი ესეთი მატერიით. ლამაზი? კი, შეიძლება აუცილებელი იყოს პარკი, იმიტომ რომ სისხლი შეინარჩუნოთ და ყოველმა დიდხანს გაწოს. მე რა ჩვენოთ ესე მოდი შევტრიალდეთ და ვაჩვენოთ და აი ამ ოაზში ვაკეთებ. მე საკუთ სიმაღლეს ვაფიქსირებთ როგორიც გნებო და აი ვარჭობთ ვარდებს. აი ესეთი კომპოზიცია შეგიძლიათ სახში სულ რაღაც 10 წუთში აწყოთ. თაკო, ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავ ინფორმაციისთვის. მე მგონი ბიზნეს შეხვედრებზე აუცილებლად დაგიკავშირდებიან თქვენ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ამაზე ლამაზ თაიგულს ვერ გაუკეთებს ვერცერთი კომპანია და მოვედი ისე ნათიასთან და მე მგონი ჩემი გათხოვების დროც დადგა. ულამაზეს თაიგული, მოდი ესე ახლოდან მივალ და ვაჩვენებ ჩვენს მაყურებელს თუ როგორი ლამაზი თაიგულია, ვაიმე რომელიც მე გავგვარდა. მე არ გავიჭირე.
ხო ხა ჩვენ წამყვან ნუცას რომ დადგეს აქ ჩვენს გოგოებთან ერთად და მე მინდა რომ ეს თაიგული ვისროლო პირდაპირ ეთერში. ნუცა მოდი ხთხავ ჩვენთან მოვიქთხავ ნუცა მესტუმრიშვილს რომელიც დადგება ეხლა ჩვენთან ერთად. ნუცა კარგით ეს მოდი მაკოსაც მოვიქთხავ თუ რადგან მაკოს ველოდები მაკოს აქ ყველა დიდი შანსი გათხოვების მართალია მითხრა რომ არა რა ვიქნები თაიგული ჩვენ შეყარებულ მე მგონი არც მე და არც ნუცას არ ყავს ჩვენ გოგოებს ყავთ თქვენ მეორე ნახევარი აშორს არ უნდა ისე არა მაგრამ ეხა დარწმუნებული ვარ ამ თაიგულს რომ ვისვრი რომელიღაცას ბედი გაიხსნება მაკოს ად არის სასწრაფოდ გამოვიდეს GDS-ის საზაფხულო საზაფხულო ბახში ესე იგი მაკოს მოვიდა მაკო როგორ განწყობათქა მოდი ფანტასტიკურ ზერში მოდი გთხო მე მგონი მე უკან დავგეჯობია ყველაზე ესე იგი და ჩვენს მაყურებელს უთხრა რომ ყველანი ვართ ესე იგი მარტო ხელა გოგოები მაკოს გარდა და იმედია თაიგულს მაკო დაიჭერს ახლა აბა არ ჩვენს თაიგულს არ ჩვენს სუნელით სწორედ დგება არ უკან ჩემია ნი ბანაბამ ერთი ორი დაიწიეს ვიდა არი ვაიქეთ და ეს ისე რომ ის დაიჭერს თქვენს კონტექსტებს მაკო დაიჭირე მართალი ეს ყველა თაიგული მოდი მაკო ჩემთან ეს თაიგული გავაფუჭე მე სილამაზე მაგრამ მოკლედ მაკო თხოვდები ხუმრობ რა თქმა უნდა დაიჭირე რადგან დაიჭირე ეგრე არის ნახე შემელა ხა ჩემი გვირგვინი არა ეგრე არის ნახვამი რომ ბედი გაგეხსნა ონესა მე და მეჭირა მაგრამ არა დაგიჭირე მოკლედ ერთი წყვი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს გოგოებს ესეთი არა ჩოლებული და ლამაზი ჩართვისთვის და იმედია ჩემმა მაყურებელმა და ვისც გათხოვებას აპირებს მაკოსგან გასხოვებით მიიღეთ სასურველი რჩევები, მიაკითხეთ პეკინის 37-ში და ძალიან ლამაზი თაიგულები გელოდებათ იქ. ასე რომ დიდი მადლობა რომ გვიყურებდით ნუცა მაპატია რომ შენ ვერ დაიჭირე. არა მე მაკოს დავუთმე უბრალოდ, თორე შემეძლო რა და მე. მოკლედ, კარგად ბრძანდებით ესეთი არჩეული განწყობით გემშვიდობებით ნახვამდის.